საღამო მშვიდობისა, ანუ ღამე მშვიდობისა, ჩვენო ტელემაყურებლებო და მსმენელებო. მე მოგესალმებით ობიექტივის პირდაპირ ეთერის სტუდიიდან ნინო ჯღარკავა და თქვენთან ერთად ვიქნები ეს 2 საათი. მე ბოდიშს მოგიხდით წინასწარ, რომ ჩვენ ძალიან ძიმე თემებზე გვექნება საუბარი ამ თითქმის შუაღამისას და არ ამგონია რომ თქვენ რომელიმე თქვენთან განიდარჩეს მშვიდი აი ამ ღამის განმავლობაში. მე დავაანონსე კიდეც და თქვენ უკვე იცით ჩვენ რა თემაზე გვექნება საუბარი. დღეს თქვენ ნახავთ ექსკლუზიურ და სკანდალურ ვიდეო მასალას, რომელიც ეხება 2006 წლის 2 მაისს ჩატარებული სპეცოპერაცია პოლიციის მიერ კორტებთან, სადაც ჩაცხრილეს ზურაბ ვაზაგაშვილი და ასევე მეორე გახდა ხუბულოვი და გადარჩა იქ ერთი მათგანი თქვენ იცით ფუთურიძე და ასევე ამ სპეცოპერაციაში ფიგურირებს მეოთხე ადამიანი, რომელზეც ჩვენ აქ ამ 2 საათის განმავლობაში ვისაუბრებთ. ეს არის კადრები, რომელიც მოვიპოვეთ ჩვენ და ეს არის მასალა, რომელზეც არც წარმოდგენაც კი არ აქვს იმ სპეცოპერაციის თანამშრომლებს, რომ ეს მასალა შესაძლებელია აღმოჩენილიყო ჩვენს ხელში. მე მოყვები წინა ისტორიას, როგორ აღმოჩნდა ეს კადრები ჩემთან, ჩემთან მოვიდა ადამიანი, რომელსაც მე, რომლის ახალცა და გვარს არ ვასახელებ, მხოლოდ და მხოლოდ შეგნებულად არ ვასახელებ იმის გამო, რომ ეს ადამიანი უნდა ჩავსვათ მოწმის ინსტიტუტის, თქვენ იცით რომ არსებობს ასეთი რამ და მისი სიცოცხლე არ არის ჯერ დაცული. და მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ პრობლემები მას არ შეექმნას და ეს ადამიანი საჭიროა, რომ მან ითანამშრომლოს პროკურატურასთან, მხოლოდ და მხოლოდ ამის გამო არსახელდება მისი ვინაობა. შემდგომ ამ გადაცემის შემდგომ ეს მასალა აუცილებლად პროკურატურასთან, პროკურატურის ხელში აღმოჩნდება. ეს არის 41 წუთიანი ვიდეო მასალა, რომელსაც მე თქვენ ვერ გაჩვენებდით ვერანაირ შემთხვევაში, რადგან არის ძალიან ძიმე საყურებელი. და ახლა ჩვენ შევამციროთ ეს კადრები 12 წუთამდე, რომელსაც ძალიან მალე რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ თქვენ და ახლა მიმდინარეობს აი ამ მასალის იმ საშინელი კადრების გადაფარვა, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ამ გადაცემას უყურებს ვაზაგაშვილის ოჯახი, ამ გადაცემას უყურებს ადამიანები, რომლებიც შეზრწუნებულები არიან იმ ფაქტით, რაც მოხდა 2006 წლის 2 მაისს და ამის გამო არ შეიძლება იმ კადრების ესე ჩვენება და მხოლოდ ამას ჩვენ უდნავ სახეცვლილებით შემოგთავაზებთ, რომ ისევ თქვენზე ზრუნავთ და ფიქრობთ და არ მოვიქცევით არაეთიკურად, რომ არ დავარღვიოთ ეთიკის ნორმები და იმ ოჯახის უფლებები, რომლებიც 6 წლის მერე კიდევ ხელმეორედ ნახავენ საკუთარი შვილის გვამს. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის ექსკლუზიური მასალა, რომელიც არასდროს ამდენი წლის განმავლობაში არ გამოჩენილა არც საქმეში, არც სასამართლო პროცესზე, არც ერთი ტელევიზიით არ გაშუქებულა და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არც კი ცოდნენ, რომ ეს ვიდეო მასალა არსებობდა. მე წარმოგიდგენთ ჩემს სტუმრებს, რომლებიც ჩემთან ერთად არიან სტუდიაში და ერთად განვიხილავთ აი ამ ფაქტს და ისაუბრებენ. ესენი გახლავთ: ბატონი მერაბჩიქოვანი, რომელიც არის ადვოკატი, ბატონი იური ვაზაგაშვილის ოჯახის ადვოკატი და იცავს მის უფლებებს, და ასევე იურისტთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან გაგი მოსიაშვილი, ასევე იურისტი, რომელიც ასევე იცავს ბატონი იური ვაზაგაშვილის უფლებებს. ღამე მშვიდობისა ბატონებო, ბატონო მერაბ, ბატონო გაგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგძანდით ასე გვიან ღამით და სტუდიაში ჩვენ უნდა ვისაუბროთ აი ამ ძიმე თემაზე. და მოდით ბატონო გაგი, ვისაუბროთ თავიდან აი ამ ოფიციალურ ვერსიაზე, რომელი ვერსიას გავცელდა. სანამ ამ ჩვენ მასალას ნახავთ, მე ვიცი რომ თქვენც ჩვენთან ერთად ნახეთ ეს მასალა, თქვენ შეზრწუნებული ღავით, ჩვენ სულ 1 საათის წინ ერთად ნახეთ და აი სულ ახალი მასალაა და აი ამის გამო თქვენ ჯერ კიდევ არიცით აი როგორ რანაირად რა ხდებოდა, მაგრამ ოფიციალური ვერსია როგორი იყო, რომ გავახსენოთ ადამიანებს 2006 წლის 2 მაისი. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მსმენელს. 2006 წლის 2 მაისს სამწუხაროდ ძალიან დიდი უბედურება მოხდა. ქალაქის ცენტრალურ უბანში ჩატარდა ერთდებული სპეცოპერაცია, რა დროსაც საზოგადოებისათვის ცნობილი ფაქტია ის, რაც მოხდა. ნუ, ორი უდანაშაულო ადამიანი ჩაცხრილი იქნა ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის შედეგად. მე კიდევ ერთხელ მინდა
სამძიმარი გამოუცხადა და გაშულების ოჯახს ეს რაც ახლა გავა და ეთერში ეს კიდევ სამწუხაროდ ეს არის ძალიან ცუდი მოგონება საზოგადოებაში მაგრამ რაც შეეხება რეალურად რა ხდებოდა ჯერ ის ოფიციალური ვერსია გავაჟღეროთ რაც გამოძიებას პროცესის წარმოებელ ორგანოს ჰქონდა თუმცა ამავე დროს მინდა აღნიშნო რომ რამოდენიმე თვის უკან დაახლოებით ერთი თვის უკან აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით განახლდა გამოძიება გამოძიების განახლება საფუძვლად დაედო ის არასრულფასოვანი არასწორი არაობიექტური გამოძიება რომელიც თავის დროზე ჩატარდა და მე იმედი მაქვს რომ უახლოეს მომავალში საზოგადოება გარკვეულ წილად იმ რეალურ სურათს დაინახავს თუ რა ხდებოდა და რატომ მოხდა ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია. რაც შეეხება ოფიციალურ ვერსიას მოგახსენებთ რომ თავიდანვე ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას რომ როდესაც მოხდა 2006 წლის 2 მაისის სპეცოპერაცია ეგრეთ წოდებული რეალურად პროცესის წარმოებელმა ორგანომ დაზარალებულად ცნო პროცესში მონაწილე უშუალოდ პოლიციის თანამშრომლები, ანუ ადამიანები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ სპეცოპერაციაში, ამის შემდგომ თვითმხილველები, რომელიც არაგამოძიებამ გამოავლინა, არამედ ჩვენ დაცვის მხარემ ჩვენი ასე ვთქვათ აქტიურობის შედეგად გამოვავლენ და წარუდგინეთ გამოძიებას აღნიშნული პიროვნებები დაიკითხნენ ძალიან მოგვიანებით სხვათა შორის უნდა ითქვას რომ ვაზაგაშვილების ოჯახი რომ დაზარალებულად ეცნოთ ამისათვის არაერთი საზოგადოების აქტიურობა დაჭირდა და იმ პერიოდისათვის სახალხო დამცველის წარმომადგენლის აქტიური ჩარევით ადამიანის უფლებათა დაცვის აქტიური ჩარევით მოხდა ის რომ ერთი თვის თავზე დაახლოებით შემდგომში იქნა ცნობილი ვაზაგაშვილების ოჯახი დაზარალებულის უფლებამონაცვლედ მიუხედავად ამისა რაიმე არსებითი არაფერი არ შეცვლილა იმ პერიოდში იმიტომ რომ თვითმხილველთა ჩვენებები სუბიექტური მიდგომის თვალსაზრისით და საფუძველზე გამოძიებამ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას რომ არ გაითვალისწინა თვითმხილველთა ჩვენებები გამოძიება დაეყრდნო მხოლოდ და მხოლოდ საქმეში მონაწილე დაზარალებულ საქმეში მონაწილე უშუალო პოლიციელთა ჩვენებებს და ამის გამო საქმის წარმოება შეწყდა აქ აღნიშნა რომ ამ პიროვნებების ქმედებებში არ იყო დანაშაულის ნიშნები საუბარია პოლიციელთა მხრიდან ხოლო რაც შეეხება ოფიციალურ ვერსიას ისინი ადასტურებდნენ რომ ვითომდა განხორციელდა ბიჭების მხრიდან ავტომობილში მსხვენ პიროვნებების მხრიდან ცეცხლი გაიხსნა მათი მხრიდან და შემდგომში ამის შემდგომ მოხდა ის რომ იძულებული გახდნენ ვითომდა სპეცოპერაციის ჩამტარებელი პირები რომ საპასუხო მე მაპატიეთ მე მასნობებს პროდიუსერი რომ მასალა მზათა და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეს არის ექსკლუზიური მასალა რომელიც მოიპოვეთ ჩვენ და რომელიც არის გადაღებული არა პრესამსახურის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ არამედ თავად იმ პოლიციელების მიერ რომლებიც შემდგომ კრიმინალისტების ასე ვთქვათ მიერ რომლებიც შემდგომ უკვე აი ამ სპეცოპერაციის შემდგომ იღებდნენ მასალას, იღებდნენ იქ მასრებს, ტყვიებს, ასე ვთქვათ, ამ გვამებს აფიქსირებდნენ, მათ მიერ გადაღებული მასალა, ეს ხდება კორტებზე 2006 წლის 2 მაისს, როდესაც უკვე სპეცოპერაცია დამთავრდა და შემდეგ მათ სურდათ რომ თავიანთი დანაშაული მოეწმინდათ, მაგრამ არის მთელი უბედურება იმაში რომ მათ ამ თავისივე გადაღებულ მასალაში, რომელსაც ახლა თქვენ ნახავთ და უნდა ყოფილიყო ეს მათ სასარგებლოდ, მათ საწინააღმდეგოდ ტრიალდება ეს მასალა და მე ვიცი რომ ადვოკატები ბატონი მერაბი დამეთანხმება რომ 6 წლის მანძილზე ითხოვდნენ ამ ვიდეო მასალას რომელიც უნდა ყოფილიყო საქმეში და ეს ვიდეო მასალა არ ჩანდა და ამათე უბნებოდნენ რომ ეს მასალები არის გამქრალი
და ამ დროს 6 წლის შემდგომ გამოჩნდა ეს მასალა და მოხდა ჩვენთან. მე ვთხოვ პროდიუსერებს გაუშვან ვიდეო მასალა და ჩვენს კომენტარს გაუკეთებ მე რადიო მსმენელებისთვის, გავაკეთებთ თან მეც ბატონი მერაბიც და ბატონი გაგიც და ჩვენს ჩავერთვებით და აღიხსნით რა ხდება ამ ვიდეო კადრებში. გთხოვთ გაუშვათ. Ше авария мохта срули შემდგომ როცა спецназი ამას ესროდა მათ დაეჯახათ ისინი ასე ვთქვათ იქვე მდებარე ბოც და უკვე ფიქსირდება უკვე გამები მანქანაშია დაჭრილი ფუთურიძე რომელიც უკანა სამარძელზე იმყოფებოდა გადმოყვანილია უკვე აი ამ ვიდეო მასალაში და ჩვენ უკვე მნიშვნელოვან დეტალებზე მიგაქცევინებთ ყურადღებას მე კიდევ ერთხელ მოგიხდით ბოდიშს რომ მოგვიწია ამ კადრების ჩვენება. აი ეს არის გარედან ასრული ავტომატის თქვიები. ბატონო მერა, ხო ავტომატის ბატონო გაგი. ისმიერი სროლა განხორციელებულია გარედან შემდეგ. გარედან, დიახ, გარედან შემდეგ, დიახ. ეს შეუიარაღებელი თვალითაც ნათელია რომ ესაცია. ამიტომ გამოძიების ვერსია თავიდანვე ის რომ სროლა განხორციელდა შიგნიდან გარეთ და ამის გამო მოხდა ის რაც მოხდა, ეს აბსურდულია და რა თქმა უნდა, გეთახმებით ამ თემაზე ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას, მე მინდა თავად მაყურებელმა ნახოს რამდენი ნატყვი არის ამ ანქანაზე. თქვენ ხედავთ რომ საქარე მინა რამდგომარეობაშია. და აი სადღაც მე 383 ავტომატის თავად მე შეუერაღებელი თვალით რაც აი ესე გაზერელეთ და დავთვალე. აქ ჩვენ ხედავთ იარაღს. რომელ იარაღსაც შემდგომ ამოიღებენ და მაკაროვის სისტემის იარაღზეა საუბარი, სადაც ერთი მჭიდი არის დაცლილი. მეორე სავსე ეს რაოდენ საოცარია როგორ შეიძლება ასე ჩაცხრილო ადამიანები მანქანაში სპეცრაზმით და შემდგომ ეს მოასწროს იმ ადამიანმა ამ ჭიდების გამოცვლა, დაცლა, ხო აი არ ვიცი ეს არის ყველა შემავალი ალბათ ხო ეს გინზები რომელიც არის ავტომატიდან გასროლილი. აი ჩვენ ხედავთ უკანა სავარძელზე მიაქციეთ ყურადღება, არის იარაღი და ეს არის უკანა სავარძელზე, სადაც იჯდა ფუთურიძე დაჭრილი, რომელიც მე ჩვენ გაჩვენებთ სხვა კადრს, სადაც ფუთურიძე გადმოყავს უკვე პრესამსახურის მასალას მანქანიდან და იქ უარდება მას იარაღი და ამ კადრებში მათ მიერ გადაღებულში უკანა სავარძელში დევს იარაღი. და ხედავთ უამრავ გილზებს ქუძზე. ეს ყველა არის შემავალი ტყვიები და აი რამდენი ამის აი რა სპეს ოპერაცია იყო საშინელება, აი ხედავთ რა მდგომარეობაში ამ მანქანა. აი ეს იარაღი რომ აი ეს ის იარაღი. დიახ, რომელი იარაღიც? თვითონ ფუთურიძეს რო გადმოუვარდა. დიახ, თვითონ ფუთურიძეს ამ დროს დაუვარდა თურმე მანამ და შემდგომ აღმოჩნდა ეს იარაღი. ეს არის ასევე ავტომატის მასრები. საქართველოს ავტომატის მასრები ძალიან ბევრია. აი მიმდებარე ტერიტორიაზე შეიძლება ითქვას რომ როგორც ყველა მხრიდან ეს ავტომატის დასასრული იარაღის მასრები მრავლად არის, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ძალიანობის შეტევა იყო სერიოზული ამ ადამიანებს. ახლოებით აი ავტომანქანიდან. დიახ, აი ახლა იღებენ აი ამ იარაღს ხუბულოვის ალბათ წინასამარჯვედა, სადაც ხუბულოვი იჯდა. დიახ, გადმოგარდა იქიდან ერთი. აი, რამე და. დიახ.
და თან არის ცარიელი იქიდან ვაზნა რომ გასროული აი შეხედე და მეორე სავსე მჭიდი ამოაქვს ეს გამოცვალა თუ როგორ მოხდა მკვდარმა ადამიანმა აი ეს იარაღი სად მოიპოვა აი ეს დააგვეთით საიდან იღებენ ანუ ალბათ უკვე ეს მეორე იარაღია რომელიც დიახ აი ეს იარაღი დიახ და აი თავი რაც არის თავად ერთმანეთს ეუნებიან რომ კიდევ ჩეზია ამოსაღები როცა თუ ადამიანი ათვალიერებს ამ იარაღს და ეს არ იცის იქ რა არის რა უნდა როგორ უნდა იცოდეს რომ იქ ჩეზია ვალტერია მაკაროვია ხო მითითებები ხდება აი უკანა სავარძიდან ამოღებული იქნა აი ახლა ამ პერიოდში ერთ-ერთი ნუ პისტოლეტი ხო? დიახ. მაგრამ საინტერესოა ასევე არსებობს კადრები რომელთაც ალბათ ნახავთ კიდევ ორი სადაც ვითომდა რაღაც ფუტურიზე გადმოყავთ ავტომობილიდან მაშინ ხდება ვითომ იარაღის ნიშნავარი ფუტურიზე როცა გადმოყავთ პრესამსახურის მასალას მე ამას გაუშვებ პრესამსახურის მიერ გავრცელებულ მასალას სადაც ფუტურიზე გადმოსვლისას მას უარდება იარაღი და ამ კადრებში უკვე ჩანს რომ ის უკანა სავარძელზე ეს იარაღი მეორე აბოიმაც არის მეორე აბოიმაც არის აქ ეს ალკე მნიშვნელოვანი ერთი გარემოება რომელსაც ალბათ აუცილებლად ხაზი უნდა გაესვას რომ ეს ყოველივე ეს ყველაფერი გადაღებები წარმოებს მას შემდგომ როდესაც უკვე მომხდარია ფაქტი და ჩვენ ხედავთ კადრში რომ არის უკვე ეს ან ფიქსირება განხორციელდება, ანუ საგამოძიებო მოქმედება ტარდება. დიახ, საგამოძიებო მოქმედება. ამდენად საგამოძიებო მოქმედების ჩატარებამდე რა ხდებოდა სამწუხაროდ ეს ჩვენთვის უცნობია. დიახ. ფათაშორის ამავე დროს ჩვენ იმ პერიოდში აი ეხლა არის საინტერესო, სადაც იჟდა ზურა ვაზაგაშვილი, იქიდან ამოაქვთ იარაღი. ჩეზე რომელიც ეხლა პირში მას არა აქვს, თქვია, რაოდეს საოცარია, ნახავთ, აი ეხლა ცარი შემდგომ გახდა. დაცული და შემდგომ აჩვენეს ეს პროცესი? შეგენებული თ არის? შეგენებული არისო იარაღი. ესე იგი, ვაზაგაშვილი ვერ გაისვრიდა ვერც ერთ შემთხვევაში. არა მარტო ვაზაგაშვილი, ავტომობილიც შიგნიდან გარეთ რომ ცოლა არ ყოფილა, თუნდაც ამ კადრებიდანაც რეალურად ჩანს. დაი, ეხლა ნახავთ რომ იქ რამდენი ჩეზეს გვიზაა. როცა თვითონვე აფიქსირებენ რომ არ აი აჩვენებენ რომ ძარიელია და არ იყო გასროლა მომხდარი ჩეზეგან და იქ ხედავ ჩვენ რამდენი გილზაა და საიდან აღმოჩნდა ეს გილზა? ხო, იარაღიც საიდან აღმოჩნდა ეს რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ შემდგომ ვისაუბრებთ ეხლა როგორი აი ეს ამ ქალ ბატონის პიროვნებაა საინტერესო საერთოდ ეს პიროვნება ვინ დანდება იმიტომ რომ ამ კალბატონის გამოჩენის შემდგომ აი ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ფიქსი ანუ ექსპერტებს ფაქტობრივად დამთავრებული აქვს ამოღება მაგრამ ამ კალბატონის ასე თქვათ მოსვლის შემდგომ ჩვენ ახლა დავინახავთ რამოდენიმე ხნის შემდგომ რომ კიდევ ერთი არახს ამოიღებენ მანდედან ვითომ ზურას მხრიდან ეგრეთ წოდებული ვალტერის სისტემის თუ არ ვცდები ხო ხო და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. აქ მნიშვნელოვანი დეტალი არის ისიც რომ ავტომობილი მიმართავდა ისიც კი არ იცოდნენ თუ არ ხდები ეხლა დაადგინეს ამოიღეს ის ტექნიკური პასპორტი და უყურებენ ვის საკუთრებაში ავტომობილი. ვინმე გიორგი ცერცვაძის. აი ეხლა ხდება ეს მომენტი სწორედაც ძალზე და ის ამ ქალბატონის გამოჩენის შემდეგ. დიახ. ტაქტიკულად ამოღება პისტოლეტების დასრულებულია და ქალბატონის გამოჩენის შემდეგ თითქოს პოულობენ კიდევ პოულობენ დამატებით რომელიღაც იარაღს და აი ეს ქალი საინტერესოა ვინ არის რომელიც მანამ ჩანს რომ მოშორებით დგას და უყურებს ამ პროცესს და დავთავრების შემდეგ საგამომძიებლო ქმედების ბრუნდება და ზურა ვაზაგაშვილის სხეულზე კიდევ ატარებს რაღაცა გაუკვეველ არ ვიცი თვითონ ძიებას.
და ჩვენსაც რაც მოვიძიეთ ახლა ეს ქალბატონი ეჭვმა რომ არც ექსპერტი უნდა იყოს და არც საერთოდ თუმცა მას ხელთაც მარი აქვს ერთ ხელზე ვაუ საინტერესოა რატომ მოხდა მისი დაშვება საერთოდ აი აქ არის პოლიციელების სახეები მე ვის საკუთარ თავს ამოიცნობს ხო ყველას შეუძლია მობძანდეს ობიექტივში და ითანამშრომლოს ჩვენთან და თქვა სავის სათქმელი სიმართლე უნდა ითქვას ბოლოს და ბოლოს აქ ძალიან ბევრი თვითმხილველი ამ ყოლაფრის ამ დასრულების შემდეგ ამ კადრების ჩვენ განვაგრძობთ საუბარს და უკვე ჩვენ იმ ვერსიებს შემოგთავაზებთ რაც რეალურად იყო კიდევ ერთხელ ბოდიშს მოგიხდით მე პირველ რიგში ბატონიური ვაზაგაშვილს და მის ოჯახს აი ამ ძიმე კადრების ჩვენებისთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ არის ამის 41 წუთიანი მასალა რომელსაც მე ვერცერთ შემთხვევაში ვერ გაუშვებდი ეთერში და მე თავად ძალიან ძიმე საყურებელი იყო ეს და ჩემთვის ძალიან ძიმეა ახლა აი ამ გადაცემის საყვანაც აი ამ თემაზე საუბარიც მაგრამ ეს აუცილებლად უნდა იცოდეს ხალხმა აი რა გააკეთეს მართლაც რომ იმ ნაძირლების რეჟიმმა 2006 წლის 2 მაისს არ ვიცი რა გააკეთეს როგორ დადგეს აი სპექტაკლი და როგორ ჩაცხრილეს უდანაშაულო ბიჭები მანქანაში და რომელსაც მე შემდგომ კიდევ ვცდილობდნენ რომ აი რაღაცით გაემართლებინათ რომ იყო ორ მხრივის სროლა თქვენ ყველა კარგად ხედავთ როგორ შეიძლებოდა ამ მანქანიდან რომელსაც წვიმა წვიების წვიმა აქვს ამ მანქანას მოხვედრილი რომ იქ რომელიმე ცოცხალი გადარჩენილიყო და მას შანსი ქონოდა როც ქონოდა რომელიმე იარაღი რომ ეს იარაღი საერთოდ გაესროლა ხო ეს გამორიცხულია რასაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ ძალიან ცუდი ძალიან ძნელად და ძიმე საყურებელი კადრებია. აქ არის კიდე ფიქსირდება ერთი შავი მარკის BMW, რომელიც შემდგომ ვისაუბრეთ, რატო უნდა მიაქციოთ ამ მანქანას ყურადღება. როგორც ოფიციალურ ვერსიაში ამბობენ, ეს შავი BMW აერიათ იმ მანქანაში ვაზაგაშვილის და ნასროლიც აქვს ერთი ტყვია და შემდგომ სპეცნაზელი იმიტომ წავიდა მეორე მანქანისკენ და ამ დროს ფაქტია რომ ეს მანქანა ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით, ეს მანქანა არის ოპერატიული თანამშრომლების და ეს სპეციალურად ყავდათ ეს შავი BMW მათ მიყვანილი. ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მიწევს მე და ალბათ ხშირად მოვიხდი ბოდიშს და კიდევ შეგახსენებთ რომ ეს არის ექსკლუზიური ვიდეო მასალა რომელიც მოხდა ჩვენს ხელთ და რომელიც მე ძალიან გვიან წუხელ ღამით გადმომცეს და ვერც მოვასწარით ჩვენ ფაქტიურად ჩემთან ერთად ნახეს ეს ადვოკატებმა დღეს და ერთად განვიხილეთ ეს ყველაფერი და ეს არის თავად პოლიციელების მიერ გადაღებული მასალა რომელიც უნდა ყოფილიყო საქმეში და რომელიც გააქრეს მე ბატონ მერაბს მინდა ახლა როგორც ადვოკატს უშუალოდ თავად თქვას რა დავინახეთ ახლა ჩვენ ამ კადრებიდან თქვენ როგორც ადვოკატმა უპირველეს პოლიცია მივესალმები თქვენს მაყურებელს სამძიმარს უცხადებ კიდევ ერთხელ ბატონ იური ვაზაგაშვილის ოჯახს ამ საშინელების არ ვიცი რაც ვიხილეთ ეს საკმაოდ ძიმე კადრებია პირველ რიგში აღნიშნავ იმას რომ აღნიშნული მასალა და სწორად ბძანა ბატონმა გაგიმ არასახავს შემთხვევის საწყის წუთებს ანუ თუ რა მოხდა შემთხვევის ადგილის დაცვამდე ჩვენ ხედავთ ვიდეო მასალაში რომ დაცულია უკვე შემთხვევის ადგილი კრიმინალისტების გამოძახებამდე უკვე მუშაობენ კრიმინალისტები ეს არ ჩანს ამ მასალაში შესაბამისად მე გამოვხატავ ამ შემთხვევაში პირადად ჩემს პოზიციას და მოსაზრებას და ძალიან დიდ იმედს ვიტოვებ რომ აღნიშნული მასალა მოწოდებულია და მიზანს ისახავს მისი ასე ვთქვათ გაშუქება იმ პირის მხრიდან ვინც მოგაწოდათ თქვენ ბატონინო იმას რომ დადგინდეს მართლაც სიმართლე დადგინდეს ობიექტურობა და არ იქნება იმის მცდელობა რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში თითქოს ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის დროს ნამდვილად ჰქონდათ იარაღები გადასულ პირებს და გადარჩენილ პირს ფუთურიცის ძალიან დიდი იმედი მაქვს რა შეიძლება ბატონო მერაბ თქვა ისიც რომ თუნდაც 1% 0.1% დაუშვათ ჩვენ რომ ვაზაგაშვილს და მის მეგობრებს თუნდაც იარაღი
ქონდათ პისტოლეტი, აი 1%-ით რომ დაუშვათ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორ შეიძლებოდა მათ გაემართათ ორმხრივი სროლა აი ამ წვიმების ცეცხლში. ეს არის გამორიცხული, ჩვენ ნახეთ ეს მათ მიერ გადაღებული მასალა, რომელიც აჩვენებს რა მდგომარეობაშია მანქანა. მე მინდა ეხლა ვთხოვო ჩემს პროდიუსერს თავად პატრულის მიერ გაშვებული 2006 წლის 2 მაისს გაშვებული რუსთავი ორზე გაშვებული მასალა გაუშვათ და აი ახლა მიგაქცევინებთ ერთ ფაქტზე მნიშვნელოვანზე ყურადღებას. გთხოვთ, თუ შეიძლება გაუშვათ ის კადრი, სადაც ფუთურიძე დაჭრილი გადმოყავთ მანქანიდან და მას იარაღი უვარდება ძირს. აი ეს ფაქტი, რომელიც ოფიციალურად მოგვაწოდა 2006 წელს თვითონ პრესამსახურმა. საზოგადოებაში გაავრცელა, აი ეს დიახ, ეს გავიდა ტელევიზიით, რა თქმა უნდა. მე ვთხოვ პროდიუსერებს, თუ შეიძლება გაუშვან ის მასალა, იმიტომ რომ შემდგომ, სადაც ახლა ჩვენ ნახავთ ამ მასალას, ამის მერე უკვე ჩემთან მოწოდებულ მასალაში ჩანს, რომ უკანა სავარძელში აღმოჩნდა ის იარაღი, რომელიც ფუტურიძეს თან გადმოყვა თურმე, როცა მანქანიდან გადმოიყვანეს. როგორ აღმოჩნდა, არ არის საინტერესო. რა თქმა უნდა, სანამ ეს კადრი გავა, ჩვენის ნებართვით მე 18-ს და აი აი გადმოიყვანეს. გადმოიყვანეს ფუტურიძე მას იარაღი, აი ახლა აჩვენებს, რომ აი იარაღი, იარაღი რომელიც რომელიც არის, აი აღჩვენებენ კიდევაც, ეს არის პატრულის მიერ გაკეთებული მასალა, იარაღი არის დავლა მიწაზე. აი ახლა დავლა. აი იარაღს კარგად ხედავთ, ახლა უკვე აღჩვენებენ, მართალია უხარისხო კადრია, ძველი კადრია, მაგრამ ეს საჭირო იყო. და აი ახლა ვაჩვენებთ ჩვენ შემდგომ კადრს, რაც იგივე ოფიციალურ ვერსიით. დიახ, შემდეგ ახლა მინდა მე ვაჩვენო ასევე ჩვენი 01-01 კადრი, რომელიც აი უკვე ამ ახალ მასალაში არის, როგორ არის უკანა სავარძელზე იგივე იარაღი სისხლთან ერთად უკვე დევს. აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ მანამ ასე რომ ორ სხვადასხვა ვერსიას აუცილებდნენ და შემდგომ აღმოჩნდა სხვა ვერსია. და ნათელია ასევე ქალბატონო ნინო, რომ ფასიფიცირება განხორციელდა კიდევ ერთხელ. აღნიშნული მოწოდებული მასალა ადასტურებს გამოძიების სიყალბეს, ადასტურებს ფასიფიცირებას, რაც განხორციელდა იმ წლებში და უფრო მეტიც. თუ ჩვენ ყურადღებით მივაქცევთ, ეხლა რაც უყურეთ, ეს არის სადაც გარდაცვლილი ხუბულოვი ჯდა ავტომანქანის მარკა. აი ეხლა უკვე არის ეს ჩვენს მიერ მოწოდებული ახალი მასალა, სადაც იმ იარაღს, საიდანაც გადმოყავთ ფუტურიძე, უკვე უკანა სავარძელზე ხედავთ. აი ეს ძალიან საინტერესოა, როგორ უნდა ახსნას ეს მასალა თავად ამ სპეცოპერაციის გმირებმა. მე მიმართავ, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ვინ იყო ამ სპეცოპერაციის დამგეგმავი. ირაკლი ფირცხალავა, რომელიც ეს დღეები ავრცელებს აბსოლუტურად სხვადასხვა კადრებს რობაქიძესთან დაკავშირებით, ყველასთვის ცნობილი იყო, რომ სპეცოპერაციას ხელმძღვანელობდა ირაკლი ფირცხალავა და მის მიერ იყო ეს დაგეგმილი და ის ამბობს, რომ მას მიაწოდეს ინფორმაცია, რომ საყაჩაღოდ მიდიოდა ზურავაზაგაშვილი და მისი მეგობრები და მას სადღაც ვარკეთილ შეელოდებოდნენ კიდევ ერთი პიროვნება, ვინმე სედოიანი, რომელიც რატომღაც აღარ ფიგურირებს შემდგომ საქმეში და მათ მოახდინეს ყაჩაღების ლიკვიდაცია. და მე მინდა ბატონ ირაკლი ფირცხალავას ვკითხო, როდესაც აი ეს სამი ადამიანი მოძრაობდა BMW-ს მარკის მანქანით, მოძრაობდა დილით მზისით 2 მაისს ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე, სანაპიროზე, სადაც იყო საშინელი საცობი, მოძრაობდა უდანაშაულო ადამიანები, მოქალაქეები, ქალბატონები, ცირაწყლოვანი ბავშვები და 3-4 სპეცრაზმის შეიარაღებული ალბათ სამარშუტო მანქანა იყო და 14 თუ 15 არის ჩასაფრებაში ყოფი აი ამდენი შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლები. ჩასაფრებაში ელოდებოდნენ და უხსმიან ცეცხლს ადამიანებს, რომლებიც არ არიან საშიში იმ დროს და ისინი ვერ გაისროდნენ იქიდან იარაღს. აგვიხსენით ბატონო ირაკლი, რისთვის იყო ეს სპეცოპერაცია ჩადენილი? იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის გეთქვათ, როგორ უნდა დაისაჯოს ქვეყანა, როგორ უნდა დაისაჯოს უდანაშაულო ადამიანი, რომ ყოველას ქოროდა თქვენი შიში. და აი მარადიული არაფერია. გავიდა რამდენიმე წელი და ეს მასალაც ისევ თქვენ მიერ შეთითხნილი, რომ გეგონათ, რომ ეს მასალა იქნებოდა სათქვენოდ.
და გამოგადგებოდათ აღმოჩნდათ თქვენ საწინააღმდეგოდ. Და აი ეს კადრები მე კიდევ ერთხელ გაუშვება ამ ფილმს ცოტა ხნის შემდეგ და კიდევ ერთხელ რომ უკვე აი ამ ჩვენი მონაკვლის შემდგომ დარწმუნდეთ, როგორ არის დაცხრილული მანქანა ზემოდან, გვერდიდან, საბურავი არ არის დარჩენილი არაფერი და არის კიდე მნიშვნელოვანი ბატონმა მერაკმა სურათები მოიტანა აქ მნიშვნელოვანი და ეხლა ახსენით ბატონო მერაკ. კი ბატონო, თუთურიძის გადმოყვანის კადრები, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩვენ ადევნებდით თვალყურს, თხოვ საზოგადოებას დავაკვირდეთ ავტომანქანის წინა მარჯვენა კარს, სადაც გარდაცვლილი ხუბულოვი იმყოფება. გადმოყვანის კადრებში პირდაპირ მითითებულია, რომ არ არის სარკე. ეს ვიდეო ფაილშიც არის ასახული, ანუ იმ გავრცელებულ ვიდეო მასალაში. თუ შეიძლება გაუშვათ ჩვენს პროდიუსერებს, ხო, ბატონი მერაბის მიერ მოწოდებული აი ეს დანართი ერთი, სადაც ფუტურიძის გადმოყვანის დროს არ არის საქარე მინა არჩას, აი დაგვიდგეთ. ეს არა, ეს მეორე კადრია, პირველი კადრი გაუშვათ. თუ შეიძლება და აქ გავაჩეროთ შემდეგ კადრი, თუ შეიძლება. აი ეს არის თვითონ პრესამსახურის მიერ გადაღებული სპეცოპერაცია. აი ნახეთ ამ შემთხვევაში. თვალნათლივ ჩანს ამ შემთხვევაში, რომ ხუბულოვის მხარეს არსებულ ავტომანქანის კარს არ აქვს მინა. არ აქვს მინა, დაკვირდი, არ არის საქარე მინა. ხო, კარგად ჩანს გარკვეულად. რა თქმა უნდა. და შემდგომში იგივე პრესამსახურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ დროისათვის საზოგადოებაში გავრცელებული კვლავ მასალა, თუ როგორ არის ეს მინა? დიახ, და როგორ შემდგომ აი გაჩვენოთ, შემდა აი აგერ არის, აი ეგ არის კადრი, შემდგომ სადაც უკვე გადმოყვანილია ფუტურიძე დაჭრილი, არის აი ეგ მიწაზე და პოლიციის თანამშრომელი აი ამ მინას რას უშვება, რომელი მინაც არისო წინა კადრში, სანამ გადმოყავდათ ფუტურიძე. როგორ ამტრევს? დაკვირდით. აი დაკვირდით, აი ეს არის საშინელი კადრი და ეს და ამის შემდგომ პოლიციის ოპერატიული მუშაკები იტყვიან, რომ მათ ეს ოპერაცია დაგეგმეს, იყო ორმხრივი სროლა და მოხდა ეს. ესე იგი, აი ეს 40-50 წუთი ეს ადამიანები დგამდნენ თქვენ სპექტაკლს, ვისაც უნდოდა შუშას ამტროვდა, ვისაც უნდოდა შუშას აჩენდა, მე ამიარაღს ხან იყო დაბლა მიწაზე სიარაღი, მე იყო სისხლში უკანა საბარძელში, აგილზები ჩეზედან ამოღებული კიდე ვიმეორე, არ ქონდა ვაზაგაშვილს იარაღი, რომელიც ამოვაქვთ ვაზაგაშვილის წინა. თქვენ ნახეთ ეს კადრები, საიდანაც ხმაც ისმის, რომ ცარიელია, ცარიელია ეს იარაღი, და რომელსაც პირში ტყვია არ აქვს და ყველა მიცის, რომ როცა იარაღი გასროლილია შემდგომ უნდა ეს იარაღი უნდა იყოს სხვა მდგომარეობაში და ეს არის ჩაკეტილი იყო ის იარაღი და ამ დროს უამრავი გილზა ჩეზესი არის მანქანაში წინა სავარძელში. და რა მოქმედება ჩაიდინეს? აი ასეთი რა დადგეს? ანუ ასევე საზოგადოების ყურადღებას გავამახვილებთ სწორედაც გარკვეულწილად ვითომ პირველ წყაროზე, როდესაც ფუტურიძე გადმოყავთ საზოგადოებას, მაშინ როგორც უთხრეს, როგორც ამცნეს, რომ თურმე ეს იყო ის პირველადი კადრები და ამ დროს ძალიან კარგად აღნიშნეთ ხალბატონინო, თუ დავაკვირდებით ჩვენ ავტომანქანის მარჯვენა ხარეს არ არის მინა. არ არის მინა. ხოლო შემდგომში, როდესაც ბატონ პატრიცემული ფუტურიძე გადმოყვანილია, მოსულია სასტრაფო დახმარების ეკიპაჟი და სასტრაფო დახმარების ეკიპაჟი დაახლოებით მოვიდა 30-40 წუთის შემდეგ, ჩვენ ხედავთ თუ როგორ ერთ-ერთი პოლიციელი ამ შემთხვევაში ხედავთ მინას და ხედავთ პოლიციელს, რომელიც ცდილობს ამ მინის დამტვრევას. ნათელია, რომ ფასიფიცირება განხორციელდა პირველივე წუთებიდანვე, ნათელია, რომ მოხდა ინსცენირება და თავის დროზე საზოგადოებას ამცნეს სრულიად დიდი უზარმაზარი სიცრუე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ აწყობდათ ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის ჩამტარებლებს, ადამიანებს, რომლებსაც სურდათ ის ტრაგედია, ის ამბავი, რაც გამვითარდა თავის დროზე კორტების მიმდებარე ტერიტორიაზე, საზოგადოების თვალში გამოჩენილიყო სხვანაირად და საზოგადოებას სულ სხვა არარეალური მხარე დაენახა. ბატონო მერაბ, სანამ ჩვენი პირველი გადაცემის პირველი ნაწილი დამთავრდება, მე მინდა კვლავ გაუშვათ, უკვე ჩვენი კომენტარის გარეშე გაუშვათ ეს ვიდეო მასალა,
კლავ ნახოს უკვე ყურადღებით მაყურებელმა მეორედ ხელ მეორედ და თავად დარწმუნდება ყველაფერში რაც ჩვენ მოვყევით მას შემდგომ უკვე სხვა თვალით უყურებ ამ კადრებს მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ეს არის ექსკლუზიური ვიდეო მასალა ეს არის 41 წუთიანი კადრები რომელიც კადრებიც გადაცემის დამთავრებისთანავე აღმოჩნდება პროკურატურის ხელში და მე ამას გადავცემ ადვოკატებს თქვენს თვალწინ და ეს მასალა უკვე ჩვენს ხელთ აღარ იქნება მაგრამ აი ეს გადაცემა და ამის შემდეგ ძალიან მრავალი გადაცემა მიეძღვნება ამ თემას და ის ადამიანი რომელი ადამიანიც უშუალოდ თვითმხილველი უშუალოდ თანამონაწილე გახლდათ აი ამ საქმის რომელიც ჩემთან მოვიდა აი ამ მასალით ამ ადამიანს აუცილებლად ჭირდება ზომები რომ ის სიცოცხლე იყოს დაცული და ჩვენ ამაზე ზრუნავთ და მე კიდევ ერთხელ მიმართავ შინაგან საქმეთა მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს რომლის იმედი ძალიან გვაქვს ჩვენ და მე პირადად მჯერა ბატონ ირაკლის ბატონ ირაკლი აი ამ კადრებს მე დარწმუნებული ვარ უყურებს დღეს და აუცილებლად სხვა თვალით შეხედავს და იმ ადამიანს აუცილებლად დავეხმარებით რადგან ამ ადამიანმა თუნდაც 6 წლის მერე მოგვაწოდა რადგან მე აი ესეთი სიტყვები მითხრა რომ მე 6 წელია არ მძინავს მე მყავს დედა მყავს ოჯახი და მე ძალიან ნერვიულობ და მისი საბოლოო გადაწყვეტილება იყო რომ ეს ყველაფერი მოსულიყო ჩვენამდე დიდი მადლობა მას ამისათვის და მას პირდებით რომ ჩვენ გვერდით დაუდგებით მე ხლავ თხოვ ჩვენს პროდიუსერებს კვლავ გაჩვენოთ ეს ვიდეო მასალა უკვე ჩვენი კომენტარის გარეშე შემდგომ შესვენებაზე გავალთ რამდენიმე წუთი, 4 წუთი ალბათ და მეორე ნაწილში ყველა თქვენთაგანს გეძლებათ საშუალება რომ Skype-ით ამ პირდაპირ ეთერში 2388105 ჩვენი პირდაპირი ტელეფონი შემოხვიდეთ, თქვენი აზრი დააფიქსიროთ, თქვენი ვერსიები, თქვენი მოსაზრებები და ერთად ვისაუბროთ და ვიმსჯელოთ ადვოკატებთან ერთად ამ თემაზე. დიდი მადლობა ყველას, ვით სოციალურ გვერდში არის ძალიან აღშფოთებული, მე ხლავ ვკითხულობ, რომ აი ამ ცი ადამიანები არიან ძალიან ცუდ განწყობაზე, არიან საშინელ დღეში და აი ამ დიდი მადლობა ყველას, ვინც ახლა გვიყურებთ ჩვენ აი ამ ღამის ეთერში და გთხოვთ პროდიუსერებს გაუშვათ. Дружа, дружа, эти вроде. Парень, газон, да, эти парни.
ხარეს ამდენი ნაკვირია და სადა ნაკვირია ჩამაწერი და მაგრამ ხოლმე გადაიყო აქტივზე დაიყო და არის შეცრაფა და შენ რომ ამას უნდა საბადო რადიოში Thank you.
Da, marjuen. Hatsake ra. Dana tsalketo, danachen etat. Ara ara, mato dane, dane etat. Tsosa e dana tsalke. Sakina moda mi. Ara. Babu, es ik gaçer, ik ise gambo. ის არია აკანის და პაპარაცი. დასნაც იმაში სისტემა. ბარდაჩოჩი ცნობა რა არის და? ერთი წამით რა. მართხოვეთ რა გადავიდეთ. მომეწია. Пири шама за пришёл. Ки, ки, шина. Арафер как цаузер доопорт нахрен отрешил. Парни, ესაც ალბათ ეს ამოღებულია საიდან ეს ხო გადაღებულია რა არის ფანა მარცხენა სიდანაა სკოჩი სკოჩი ჩატო მაგის სკოჩი ფანა მარცხენა სიდანაა თამაშა ჩატო ბატონო ჩატო ბურა ო ფანა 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 ეს ფული რაღაცეა და სალსალგია მოიწე გავაკეთე.